საქნახშირი ჯიაიჯი ჯგუფმა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ინიციატივის ივნისი მწვანე თვე მხარდაჭერისა და პარტნიორობის ეგიდით მორიგი აქცია დატოვე შენი მწვანე კვალი გამართა. საქნახშირი ჯიაიჯი ჯგუფის მეშახტეებმა ქვანახშირის გადამამუშავებელი ფაბრიკისა და თბოელექტროსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენიმე ათეული კიპარისის ჯიშის ნერგები დარგეს, რის შედეგადაც ქალაქში ახალი სარეკრეაციო ზონა გაჩნდა. გამწვანების აქციაში საქნახშირის თანამშრომლებმა და მათი ოჯახის ყველაზე უმცროსმა წევრებმაც მიიღეს მონაწილეობა. საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტრო ახორციელებს პროექტს აქციას „მწვანე მომავალი“, რომლის თანახმადაც საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში უნდა დაერგოს 500,000 ნერგი. Ну, დაიცავი გარემო ეს შექმნა შეუქმენი მთავრობას მომავალთაობას მომავალი ეს ყველა ჩვენგან ის ვალია რომ ეკოლოგიურად სუფთა გარემო დაუტოვოთ. კომპანია საქნახშირი ისევე როგორც დანარჩენ კეთილშობილ საქმეებში ამხრივაც არის აქტიურად ჩართული. დღეისათვის გამსახურდეს ქუჩაზე მიმდინარეობს რეკრეაციული ზონის შექმნა. დარგულია ჯერჯერობით 50 ნერგი გაგძელდება ამ რეკრეაციული ზონის გავრცობა არა მარტო ამ ადგილზე ასევე გვინდა ავითვისოთ ქალაქის ბევრი ადგილები. რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია იმიტომ რომ იქიდან გამომდინარეობს დღეს აქტიურად ზადგურდება ბუნება, თითოეული ადამიანის უარლია რომ მიიღოს ეგეთ საქციაში მონაწილეობა, გამოწონოს, მაგრამ თუნდაც ერთმა ადამიანმა ერთი ხედ დაარგოს, წარმოს უცად უციო საქართველო სულ სიტყვანაში. მე მგონი ძალიან კარგი და კეთილი საქმე გავაკეთეთ. ტყეში უნახე შვილებსაო და შეუნახავთ ეგ მაინც დარჩეს ჩვენ პატარა ლამაზ ქალაქს. დატოვე შენი მწვანე კვალის ფარგლებში საქნახშირის შემეცნებით და სხვადასხვა აქციების გამართვას მთელი წლის განმავლობაში გეგმავს.